წყალდობა ფარცხანაყანების ავტომობილო გზის მონაკვეთის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. გზის აღნიშნული მონაკვეთი მჭიდროდ დასახლებულ ტერიტორიაზე სოფლებზე მაღლაქსა და ფარცხანაყანებზე გადის და გზის გასწვრივ მდებარე სხვა სოფლებს წყალდობასთან და საერთაშორისო მნიშვნელობის თბილისის ენაკლისელიძის საავტომობილო გზასთან აკავშირებს. პროცესს დღეს საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე გაეცნო. საავტომობილო გზების დეპარტამენტი წყალდობა ფარცხანაყანების გზის 5.7 კილომეტრიანი მონაკვეთის სარეაბილიტაციო სამუშაოებს ახორციელებს. კონკრეტული მონაკვეთი აკავშირებს მიმდებარე სოფლებს წყალდობასთან და ასევე თბილისის ენაკლისელიძის ავტომაგისტრალთან. პროექტი გასული წლის დეკემბერში დაიწყო და ის დაჩქარებული ტემპით დასრულდება აპრილის ბოლოს.